там все дома. Надо с 12 часов нас выкупать. Ასტორმეთში შევიდა შეტყობინება იმის შესახებ, რომ ინტენსიურ მოწვიმებმა ქალაქ რუსთავში შენობა ნაგებობების სარდაფები და პირველი სართული დატბორა. შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის დეპარტამენტის სამაშველო ჯგუფი შემთხვევის ადგილზე გავედით შეტყობინების მიღების თანავე და ჩავატარეთ ამ ოტომით სამუშაოები. Ამ დრომდე მიმდინარეობს ჩახერგილი ქუჩების ინტენსიური წმენდა.